სახე მიიღოს. ხარდამჭერები გაიჩინო, მაგრამ საბოლოო შედეგს ამით ვერ მიაღწია. არსებობს ერთადერთი რეალური გზა, საკმაოდ რთული, შრომატევადი, მაგრამ იცით, თუ ჩვენ თქვათ მოსახლეობის ამჯერად მაინც მოსახლეობას ვაგრძელებთ, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი. და მე არ ვიცი ახლა აი პოლიტიკური იგივე ლეიბორისტები თქვენ შეიძლება გაერთიანდეთ და მოგროვდეს 200,000 ხელმოწერა ამ კონსტიტუციური ცვლილების ინიციირების თაობაზე. ეს საკმაოდ შრომატევადი და არის, მაგრამ იქნება ერთადერთი თქვათ შემთხვევა, როდესაც მოსახლეობა დაუპირისპირდება ხელისუფლებას ამ თვითნებური თქვათ მექანიზმების შემუშავებასთან დაკავშირებით. ანუ სახალხო ინიციირება ეს არის ერთ-ერთი მეთოდი ამისა, თქვენ შეგეთქვით. ერთადერთი თუ არა. ერთადერთი თუ არა, ერთ-ერთი მაინც. ერთ-ერთი მაინც. კი ბატონო. კაპიტანი თეა, ანუ თქვენს ფრაზას რო დავესესხო და ისევ გავიმეორო, განგაში ზარი შემოკრაში რას გულისხმობთ? იმას გულისხმობ, რაც დღეს ჩვენ გავაკეთეთ და რისი კეთებაც დღეს დილით დავიწყეთ, რომ ვიფიქრეთ, შევიმუშავეთ, შევამოწმეთ, გადავამოწმეთ და ვთქვით, რომ ეს შეიძლება იყოს დაცვადი და ეს საზოგადოებას სჭირდება. ეხლა ჩვენ ველოდებით პასუხს, ბატონი დემეტრაშვილი არ გახლავთ ის ადამიანი, რომელიც პასუხებს არ იცნობს. კი ბატონო, მაინც მოლოდინი როგორი გაქვთ? მაინც მოლოდინი როგორი გაქვთ, ბატონო, შეიძლება დათანხმდეს ამას საკონსტიტუციო კომისიაში? იცით რა, მე არ მინდა ჩემი მოლოდინის გამჟღავნებით გავლენა მოახდინო მის მათ პასუხზე წინასწარ. მე ერთი მოლოდინიც მაქვს და მეორე მინდა მჯეროდეს, რომ ეს ის კომისია, რომელიც გააქარწყლებს ეჩვს იმის თაობაზე, რომ მუშაობს ამ რეჟიმის გახანგრძლივებისათვის და ამ სერიოზულ მშელობას გამართავს ამ ჩვენს შეთავაზებაზე ჩვენი და სხვა ოპოზიციური ძალების მონაწილეობით და საბოლოო ჯამში მიიღებს. მე იმედი მაქვს, მოლოდინი რა მაქვს ამაზე, როდესაც მოლოდინი გამიმართლდება, მაშინ მოგახსენებთ. მაგრამ ჩვენ არ ვზიართ გულხელ და კრეფილნი, ფიქრობთ თუ რა შეიძლება შემდეგ მოხდეს იმ თუ ის სცენარი განვითარდა, რომ გვითხრეს უარი და მე ვეთანხმები ბატონო თარს იმაში, რომ ერთ-ერთი თუ არა ერთადერთი გზა შეიძლება იყოს ამის გადაქცევა სახალხო ინიციატივად. კი ბატონო, ეს მარტო კანონიერი გზაა, ჩვენ მოგახსენებათ საიდუმლოს არ გაგიმჟღავნებთ, რომ ისალავართ, რომელიც ყოველთვის კანონიერ მეთოდებს ვეძებთ და ამას რა თქმა უნდა ჩვენ შევისწავლით ამის შესაძლებლობას. შრომატევადი ამაში სავსებით ვეთანხმები, მაგრამ ჩვენ შრომის არ გვეშინია და თუ შევხედეთ რომ ეს შესაძლებელია, აუცილებლად ამ შრომას გავწევთ. კი ბატონო, კაპიტანი, თქვენ საუბრობდით იმაზე, რომ გაქვთ ესე ვთქვათ სიტყვიერი რეკომენდაცია ან თანხმობა ან არ ვიცი კონსულტაცია გავლილი უცხოელ ექსპერტებთან, მაგრამ რამდენად დაგეხმარებათ, თუნდაც აი ბატონი ოთარ საუბრობდა დიპლომატების მოსაზრებაზე? ან უფრო ფართომასშტაბიანი სახე რომ მიეცეს ამას, მაგრამ ესეც შრომატევადის საქმეა, თქვენ მოგიწევთ დაარწმუნოთ თუნდაც მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა ან შესაბამისი ორგანიზაციები იმაში, რომ ეს აუცილებელია და ქვეყნის ინტერესში შედის, რომ მსგავსი ცვლილება ჩაიწეროს კონსტიტუციაში. რამდენად შეძლებთ ამას, რომ დაარწმუნოთ თუნდაც საერთაშორისო თანამეგობრობა ამაში? იცით რა, მე ამ არგუმენტები შეიძლება გქონდეთ? გაქცემთ და ამავე დროს ამით პასუხი მინდა გავცე იგივე შეკითხვაზე მთელს ოპოზიციას, რომელსაც რატომღაც აჩემებული აქვს ის, მათ შორის ჩვენც, მე არ ვაკრიტიკებ არავის, ეს ჩემი სტილი არ არის, ის რომ რა სიტყვის უცხოელი, რა სიტყვის საერთაშორისო თანამეგობრობა და ასე შემდეგ. თუ ქართველი ხალხი ამ ჩვენ შემოთავაზებას მიიღებს, თუ ყველა ვინც პოლიტიკური ძალა ამ შემოთავაზებას ვიზიარებს, თუ ექსპერტები ვინც ამ შემოთავაზებას ვიზიარებს, დადგებიან ერთად საერთაშორისო თანამეგობრობა ამას გულისხმობდი დაცვად პოზიციაში. არ იტყვის რომ ეს არის ცუდი, იმიტომ რომ ეს არ არის ანტიკონსტიტუციური, ეს არ არის დისკრიმინაცია, ეს არის კანონიერი დებულება. თუ ქართულ ხალხს ეს დებულება უნდა, ამას აუცილებლად მხარდაჭერა ექნება საერთაშორისო თანამეგობრობის. ანუ ხალხის, ანუ მე არის თქვენი თავარი არგუმენტი. მხარდაჭერას არ ვეძებ და მე ქართული ხალხი. ხალხთან გაქვს სამუშაო და ხალხის ხმა არის თქვენი თავარი არგუმენტი. დიახ, და შემდეგ მოვა მხარდაჭერაც, თუმცა ჩვენ ახსნის პოლიტიკას უკვე გითხარით ერთი თვეა ვაწარმოებს და გავაგრძელებთ, რომ საელჩოებს, იგივე ვენეციის კომისიას და ასე შემდეგ გავუხსნათ, თუ რისთვის არის ეს საჯირო. ეს არ არის ირაკლი ალასანიას ახირება. ირაკლი ალასანია იქნება პრეზიდენტი თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თურმე ორი ყველაზე ძლიერი პოლიტიკური ძალა ყოფილა ამ ქვეყანაზე და დუნიაზე და ამ ქვეყანაშიც, რომ ესენი არიან ლეიბორისტები და თურმე ეროვნული ფორუმი. წარმოვიდგინეთ, რომ ბატონი გუბაზი გახდა პრეზიდენტი.
ქართულ ხალხს არ მგონია სურდეს, რომ 15-20 და 30 წელი გუბას სანიკიძეს უყუროს. ეს არ არის მხოლოდ ბატონი მიხეილის წინააღმდეგ მიმართული შემოთავაზება და გთხოვთ, ეს ყველა მედიამ გაითვალისწინა. კი ბატონო, დამატეთ ბატონო თერამეს და დავასრულოთ ეს. ეს შეიძლება იმისა, რომ ეხლა ვენეციის კომისია იხილავს იმ პროექტს, მე არ ვიცი რა სტადიაშია, მაგრამ რამდენადაც ვიცი, სადღაც ალბათ ივლისის რაღაც შუალედში ეს ვარიანტი უნდა მათ შენიშნებით და რეკომენდაციებით უნდა წამოვიდეს. უბრალოდ სასურველი იქნებოდა, რომ ვენეციის კომისიისთვის ეს განხილვადი გამხდარიყო საბოლოო დოკუმენტის შედგენამდე. იმიტომ რომ ამან შეიძლება თქვა, მე თქვა ძალიან დარწმუნებული არავარ, რომ ვენეციის კომისიაზე სასახად პირდაპირ ამას ხარს დაუჭერს, მაგრამ შეიძლება მოხდეს ეს, რომ მე თქვენ მიიღოთ პასუხი, რომ იცით რა, ვენეციის კომისიამ უკვე მოიწონა და კარს მოგიხურავენ. კი ბატონო, ძალიან კარგი აზრია და მაშინ მომწევს საიდუმლო გავამჟღავნოთ, თუ რატომ გავაკეთეთ ეს დღეს და არა ვთქვათ ორი კვირის მერე. ჩვენ ვიცით სწორედ, რომ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია ამას ჩქარობს. რატომ ჩქარობ, ზოგიერთი წევრი ამბობს, რომ არც კი ვიცი რატომ ჩქარობთ, მაგრამ გვაჩქარებენო. მოკლედ სადღაც ეჩქარებათ. რახან ეჩქარებათ, ჩვენც უნდა ვიჩქაროთ. ვენეციის კომისიას თქვენ ნახეთ ასლი გაეგზავნა და ჩვენ მოვთხოვთ მათ, ოფიციალური წერილი გაეგზავნება დღეს ჩამოვა ჩვენი ლიდერი თავისი ვოიაჟიდან და გაეგზავნება წერილი იმის მოთხოვნით, რომ ეს ჩვენი შეთავაზება საბაზისო ვარიანტის შეფასებისას გაითვალისწინოს და თუ საჭირო გახდა და ჩათვლის ის საჭიროდ, რომ ჩვენი შენიშვნა აქციოს თავის შენიშვნად. აი ეს იქნება ჩვენი მოთხოვნა. გაითვალისწინებიათ და ეგრე. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ოთარ მელქაძე, თეო წულუკიანი, ჩვენი გადაცემის სტუმრების. მადლობთ იმისთვის, რომ მოგზანდით და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. ზუსტად 9 საათზე თქვენ გელოდებათ მაესტრო სახალი ამბები მაკაცინცაძესთან ერთად, 10 საათზე პირდაპირი საუბარი და ეკაბერიძის სტუმრები იქნებიან ლადო პაპავა, ვახტანგ ზაბირაძე. მე ორ შაბათს ზუსტად 8 საათამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.